სულელის მარტო ნაცები თვითვე პრინციპში როგორც არ მოგიდგენია თუ შუა ღამისას მე პოლიციელებთან მქონდა კომუნიკაცია და ბრძანებებს გავცემდი გასცა თუ არა 20 ივნისის ღამეს აქციის დაშლის ბრძანება ბიძინა ივანიშვილმა ამას დღეს პირველად და ასე უპასუხა პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე პარლამენტზე შტურმის მოგერიებისას გამოყენებულ ძალას ლეგიტიმურს უწოდებს და შესაბამისად შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობას ვერ ხედავს აცხადებს რომ გიორგი გახარიამ შეძლო და ქვეყანა სახელმწიფო გადატრიალების განიხსნა გახარიას გადადგომა იქნებოდა დღეს სამშობლოს ღალატი პირდაპირ მნიშვნელობით. იმიტომ რომ გახარია რომ გადამდგარიყო 21-ში და 22-ში, ეს ბიჭები ვინც ამას ორგანიზებას უკეთებდნენ და ის პოლიტიკოსები ვინც ამ მოწოდებებს აკეთებდნენ და ახერხებდნენ რომ პარლამენტში შესულიყვნენ, აი ბარათო უნდა შესულიყვნენ პარლამენტში ერთი კითხვები დაუსვათ, რა უნდა პარლამენტში ძალით რო შედიოდნენ, თუ არა სახელმწიფო გადატრიალება. აქცია რომ მხოლოდ ლეგიტიმური ძალის გამოყენებით დაიშალა ამის დასტურად ქართული ოცნების თავმჯდომარეს დასავლეთის დუმილი მოჰყავს ამბობს რომ არც ევროპა და არც ვაშინგტონი ოპოზიციური პარტიების კრიტიკას არ ეთანხმება ძალიან ბევრი შეხვდი ევროპელებს შეხვდი ელჩებს ვიცი ვაშინგტონის პოზიცია ის რაც ნახეს კადრები ძალის გამოყენების ლეგიტიმურობაზე არავის კითხვა არ აღეძლეს შესაბამისად შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობაზე კითხვა არაა გიორგი გახარიას გარდა ბიძინა ივანიშვილის პოზიციის დაფიქსირება დღეს ირაკლი კობახიძეზეც მოუწია. პარტიის თავმჯდომარე ვერც პარლამენტის უკვე ყოფილი თავმჯდომარის ბრალეულობას ხედავს. ამბობს რომ რუსეთის დუმის დეპუტატის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში მოხვედრა მხოლოდ პროტოკოლური შეცდომის შედეგი იყო და მეორე დღეს ამ სკამზე უარის თქმით კობახიძე გუნდს გადაეფარა. მოხდა ეს დარღვევა. ამას მოხვა აბსოლუტურად ობიექტური აღშფოთება საზოგადოების კობახიძემ შეხედა არსებულ სიტუაციას, ის გადაეფარა გუნდს, გადაეფარა სიტუაციას და დატოვა მანდატი. ესეთია დაკომპლექტებული ჩვენი გუნდი. ესეთია გახარიას და კიდევ უფრო მაგარი კაცია გახარია თანამდებობაზე საერთოდ არ იომებს. 2016 წელს გეკითხებით, იცით რომ სულცკი იყო საქართველოსში. იყო ფსბ-ს ყოფილი შეფი, როგორც დეპუტატი. სად იყავით მაშინ? გავრილოვის ვიზიტის 20 ივნისის აქციის დაშლის და ქართველი მაღალჩინოსნების პასუხისმგებლობების გამორკვევაში გაირკვა ისიც, რომ ბიძინა ივანიშვილი ქართული ეკონომიკისთვის რუსულ ბაზარს შეუცვლელად მიიჩნევს, მათ კი ვისაც მისი ცვლილების შესაძლებლობის ჯერა უცოდინარს უწოდებს. რუსული ბაზრის შანაცვლება არ არის იოლი არავისთვის, ევროპელებისთვის და მითუმეტეს არა ჩვენთვის, ელემენტარული მიზეზის გამო, იმიტომ რომ პროდუქციის შეტანა და მასზე მომხმარებლის ყურადღების მიქცევა არ არის მარტივი პროცესი, ამას შეიძლება წლები. ჩვენი პროდუქცია უკვე ცნობილია რუსეთში და ძალიან კარგად იციან, თუ მას ყავს მომხმარებელი. იმის სურვილები რომ რუსული ბაზარი უნდა დაიკეტოს, არიან ქვეყნის ფტრები და საერთოდ ვაჭრობა უნდა შეცვლოს, ესენი არიან ქვეყნის ფტრები. ბიძინა ივანიშვილმა პარლამენტის წინ მიმდინარე აქციებზეც ისაუბრა. პროცესს მართული უწოდა და მონაწილეთა რაოდენობაც დაიწუნა. თქვა რომ ოპოზიცია პროტესტისთვის 200 ადამიანის მობილიზებასაც ვეღარ ახდენს.